გამარჯობა. დღეს გვინდა გაჩვენოთ, როგორ უნდა მოვუაროთ თქვენ საკერავ მანქანას. მარტო დაზეთვა რზოს არის საკმარისი. მანქანა ასევე უნდა გაწმინდოთ და დღეს გაჩვენებთ, როგორ უნდა გაწმინდოთ მანქანა ჰორიზონტალური მანქანით. რაც ვიდეო იქნება ბატონ იურისგან. ამდენ მოვხსნით ამ ნაწილსაც. უბრალოდ დააკვირდით, რამდენი მტვერი და ჭუჭყი არის შიგნით. ასევე არის შეგროვებული ძაფების ბუსუსები, ქსოვილის ბუსუსებიც. ეგ ნაწილიც მოვხსნათ. ესეთ მდგომარეობაში არის საკერავი მანქანა. ექსპლუატაციაში არის 3 წლის განმავლობაში. და გავწმინდოთ მანქანა. აუცილებლად უნდა გაიწმინდოს სივრცე კბილანების შორის. დროთა განმავლობაში იმის კავა რო იქროვდა მოტოერი და ბუსუსები, მანქანას უჭირს ქსოვილის გადაადგილება. აი ეს არის ალბათ მეხუთედი იმ ჭუჭყის და მტვერის, რაც ამოვიღეთ მანქანიდან. ახლა მანქანა მზად არის დასაზეთად. ახლა ხდება ქვედა ნაწილის დაზეთვა. ახლა ავაწყოთ ჩვენი მანქანა. პირველ რიგში ვაყენებთ ფირფიტას. ვამაგრებთ 2 მინუტის მეშვეობით. დიდი მნიშვნელობა აქვს მაქროს ჩადების მიმართულებას. უნდა დავამთხვიოთ ნაწილები და შევამოწმოთ, რომ მაქრო კარგად ჩაჯდეს. დავაკვირდით ასევე, რომ ეგ ორი წერტილი ერთმანეთს დაემთხვიოს და რომ ვაწავით მაქროს სულ ოდნავით უნდა მოძრაობდეს. ვაყენებთ მაგ ნაწილს. მანქანა მზად არის სამუშაოდ.